ამ საქმის დაგავებული ვარ 1996 წლის მერე. მიხდებოდა ფიზიკურად უფრო მეტი შრომა მქონდა. იუსტიციამ სიდან დაამფინანსეს, რადგანაც ვიყიდე ეს საზელი აპარატი, ვამზადებთ აქ კიბის საფეხურებს თავისი რეგულებით, თავისი ბოძებით, ნუ კომპლექს ყველაფერი არის იქ. ვარდასებ, შრომობთ, არიან ხო ხედავთ, კიდე შრომელი ხალხი. ჩემი დილა იწყება დილითი 6 საათიდან, დგები 6 საათზე. ჯერ მივდივარ ბროლას მივხედავ, ჩემ ბროლა უნდა მოვწელო, რომ სანახირის 7-ის ნახევარზე ხან 7 საათზე მოდის და ზმზად ყავდეს, რომ გავაყოლო სხვა ძროხებს. დილა საღამოს 10 ლიტრას იწველება, ვაგროვებ 3-4 დღისას და იმის მიხედვით ვაკეთებ მაწონი, როცა მჭირდება. ყველს კიდე 1 დღისას 9 ლიტრა გამომდის და 9 ლიტრით 1 თავი დიდი თავი ყველი ამომდის. ეხლა ეს 3-4 დღის ნაგროვებია. კვირას უნდა გაიტანოს ბაზარზე ჩემო მეუღლე. ხოდი შესაძლოა საჭირო არის რამოდენიმე დეტალი, ესე იგი, რომელიც აუცილებლად საჭიროებს სპეციფიურად მრავალფუნქციურ საკერაო მანქანას და ამ მანქანის შეძენაში დაგვეხმარა ტანშაულის პრევენციის ცენტრი. მე მინდა ვთქვა, რომ აღნიშნული ვინაიდან ბავშვებისთვის მოხმარების საგანია, ესე იგი, ის აუცილებლად მაქსიმალურად ვცდილობ, რომ აუცილებლად იყოს ნატურალური ჩავლებისგან დამზადებული. ის იყიდება როგორც ქალაქ თბილისში, ასევე თბილისის გარეთ რეგიონებში და შეკვეთის შემთხვევაში ჩვენ თხოვნას ფოსტის მეშვეობით უგზავნით.